ეროვნულ გალერეაში იტალიური ხელოვნების 3 უნიკალური გამოფენა გაიხსნა. დეტალები რამდენიმე წუთში ამბის თხრობით. ბრაზილიის ბანკის კულტურულ ცენტრში 24 მაისს გამართულ გამოფენაზე უნიკალური ქართული ანბანის 3 სახეობა წარმოადგინეს. 1 ივნისს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქალაქ თბილისის მერიისა და ვაკის რაიონის გამგეობის ერთობლივი ორგანიზებით ვაკის პარკში სხვადასხვა სახის ბავშვთა გასართობი ღონისძიებებია დაგეგმილი. მალე BBC-ის ეთერში უილიამ შექსპირის მეფე ლირის ეკრანიზაცია გავა, რომელშიც მთავარ როლებს ოსკაროსანი მსახიობები ემა ტომპსონი და ენტონი ჰოპკინსი შეასრულებენ. სატელევიზიო ფილმის რეჟისორი რიჩარდ ეირი გახლავთ, რომელსაც ეკუთვნის ისეთი ფილმები, როგორებიცაა Iris, Stage Beauty, Notes on a Scandal და სხვა მრავალი. ენტონი ჰოპკინსსა და ემა ტომპსონისთვის ეს პირველი ერთობლივი ფილმი არ იქნება, მათ უკვე უმუშავიათ ერთად რეჟისორ ჯეიმს აივორის ფილმებზე Howard Sand და ასევე The Remains of the Day. BBC-ის ფილმში ასევე სერიალ შერლოკის ვარსკვლავი ენდრიუ სკოტი და ემილი უოტსონი იღებენ მონაწილეობას. ჰოლივუდური სიახლის შემდეგ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალე და ანონსის შემდეგ საქართველოში მიმდინარე მოვლენები ნარატივით. დილამშვიდობის. მორიგი სამუშაო კვირის საწყისი ნარატივით. სტუმრების ბლოგში თამარ დალაქიშვილი, ფონდი დედის ხელები წარმომადგენელი და თეკუნა გაჩეჩილაძე, პროფესიონალი შეფმზარეული. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. PTV ბანკის მხარდაჭერით ეროვნულ გალერეაში იტალიური ხელოვნების 3 უნიკალური გამოფენა გაიხსნა. ამჯერად ქართულ დამთვალიერებელს თბილისში ტიციანის, ლეონარდო და ვინჩის, რაფაელისა და ბევრი სხვა დიდოსტატის ნამუშევრის ხილვის შესაძლებლობა მიეცა. აღორძინების ეპოქიდან ბაროკომდე ვენეციური მხატვრობიდან თანამედროვე ექსპერიმენტებამდე 3 ახალი გამოფენა, რომელიც მაისიდან აგვისტოს ბოლომდე გაიმართება. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ტიციანი, ფერთა-ოსტატი, მადონა, ყრმით ნახატი, ღვთისმშობელი ყრმით დაცულია ვენეციის აკადემიის გალერეაში, სადაც ვენეციური ხელოვნების უმდიდრესი კოლექცია ინახება. ვიცით, გამოიფინება ასევე რენესანსის დიდოსტატები, გრაფიკული ნამუშევრები, ტურინის სამეფო ბიბლიოთეკის კუთვნილი 45 გრაფიკული ნამუშევრის შესანიშნავი გამოფენა. ნამუშევრების ავტორებს შორის არიან რენესანსის გასაოცარი პერიოდის ისეთი დიდოსტატები, როგორიცაა ლეონარდო და ვინჩი, მიკელანჯელო, რაფაელი, ბოტიჩელი, ბრამანტინო, ასევე სინიორელი, ვაზარი, პინტურიკიო და სხვები. აღნიშნული გამოფენები საქართველოში იტალიის საელჩოსო და ეროვნული მუზეუმის მჭიდრო თანამშრომლობის შედეგია და ხორციელდება პროექტ Check in Georgia's ფარგლებში. პენ მარათონი 2018 საერთაშორისო კონკურსი გახდა. პენ მარათონი უნიკალური ფორმატის ლიტერატურული კონკურსია, რომელიც დიოგენემ პირველად 2002 წლის გაზაფხულზე ჩაატარა წელს. პენ მარათონი საერთაშორისო ხდება და კონკურსში 12 ქართველი და 12 გერმანელი ავტორი მიიღებს მონაწილეობას. პენ მარათონი 2018 კახეთში სასტუმრო კომპლექს მაროშენში გაიმართება 21 ივნისს, ოქტომბერში კი 10 საუკეთესო ნაწარმოების ავტორი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას დაესწრება. სწორედ იქ საქართველოს როგორც საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონში გაიმართება დაჯილდოების ცერემონია და 10 საუკეთესო ნაწარმოებისგან შემდგარი ორენოვანი კრებულის პრეზენტაციაც. ამასობაში ბრაზილიის ბანკის კულტურულ ცენტრში 24 მაისს გამართულ გამოფენაზე უნიკალური ქართული ანბანის 3 სახეობა წარმოადგინეს, ასევე აჩვენეს ვიდეორგოლი ქართული ანბანის შესახებ სახელწოდებით Georgia Made by Characters. ღონისძიება ბრაზილიის ფედერაციულ რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნების 100 წლის იუბილეის ფარგლებში ჩატარდა. გამოფენას ბრაზილიაში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისა და ქვეყნის კულტურული და საგანმანათლებლო წრეების, ასევე ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ გამოფენის ფარგლებში დამთვალიერებლებს ქართული ღვინისა და ტრადიციული ქართული ტკბილეულის დაგემოვნების შესაძლებლობაც მიეცათ. Bravo Records ონლაინ ლეგალური მუსიკის მაღაზიის Bravissimo აღდგენას გეგმავს, როგორც კომპანიის პრეზიდენტი ზაზა შენგელია Forbes-თან ინტერვიუში აცხადებს, მუსიკის მაღაზია თავდაპირველად მეკობრეობის პრობლემების გამო დაიხურა. Bravissimoში ქართული მუსიკა 50 თეთრი ღირდა, უცხოური მუსიკა კი 90 თეთრი გვახსოვს, მაშინ როცა იგივე მუსიკა სხვადასხვა საიტზე უფასოდ, მაგრამ არა ლეგალურად იყო ხელმისაწვდომი. ჩვენ გვიდა რომ ლეგალური ონლაინ მაღაზია არსებობდეს მუსიკოსებისთვის, რათა მათ თავიანთი მუსიკის გაყიდვის საშუალება ჰქონდეთ, აცხადებს ზაზა შენგელია. Bravo Records-ის საქმიანობის 7 წელს ითვლის, იგი პირველი რეკორდ ლეიბლი კომპანია, რომელიც უკვე გახდა Warner Music-ის, ასევე Sony Music-ის პარტნიორი და სულ მალე მათ რიცხვს Universal Music-ით შეემატება. საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წლის აღსანიშნავად ეროვნული კინოცენტრმა რუსთაველის გამზირზე კინოკაფე წარმოადგინა, როგორც ვიცით, კაფე გაფორმებული იყო კინოატრიბუტიკით და ქართული ფილმების პოსტერებით. კინოკაფეს ცნობილი ქართველი კინემატოგრაფისტები, რეჟისორები და მსახიობები ესტუმრდნენ. კინოკაფეში სტუმრობის შესაძლებლობა
ნებისმიერ მსურველს ჰქონდა და ჩვენ წინასწარ ჰქონდა ცხადია ნარატივით ეს ინფორმაცია და დასწრებაც იყო სრული ცხადია. 1 ივნისს კი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქალაქ თბილისის მერიისა და ვაკის რაიონის გამგეობის ერთობლივი ორგანიზებით ვაკის პარკში სხვადასხვა სახის ბავშვთა გასართობი ღონისძიებებია დაგეგმილი. სცენაზე წარმოდგენილი იქნება მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების ანსამბლი მზიურის სახელოვნებო სკოლების, ბასტი ბუბუს საბავშვო ჯგუფების, მეკოს, ბზიკების, კენდის და ბაგა-ბაღების ახსაზრდელების კონცერტი, აგრეთვე თოჯინების თეატრის წარმოდგენები, ბავშვებისთვის და ზღაპრის გმირების მიერ წარმოდგენილი სხვადასხვა გასართობი აქტივობები. ასევე ვაკის პარკის ღია სივრცეში განხორციელდება შემდეგი ღონისძიებები, ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ: კონტაქტური ზოოპარკი, მოძრაობის თეატრი, მხიარული სტარტები, ბავშვთა გასართობი აქტივობები 20 ლოკაციაზე, საფნის ბუშტების შოუ, smart photos და გიფერის აპარატები, მე-19 სახელოვნებო სკოლის big band-ის კოსტიუმირებული წარმოდგენა, აგრეთვე 1 ივნისის ღონისძიების ფარგლებში მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების, სახელოვნებო სკოლების ახსაზრდელების და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ასევე სახელოვნებო გამოფენები. ძალიან მნიშვნელოვანი დღე 1 ივნისს ცხადია. ქვეყანაში გენდერული თანასწორობის მექანიზმების გაძლიერების საკითხზე ვრცელი დისკუსია გაიმართა, სადაც ხელისუფლების, ევროკავშირის, სამოქალაქო სექტორისა და მედიის წარმომადგენლები რამდენიმე საათი მსჯელობდნენ ქვეყანაში გენდერული უთანასწორობის აღმოფხვისა და ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციის შესახებ. რამდენად ქმედითია მსგავსი დისკუსიების ჩატარება პრობლემების გადასაჭრელად და შედეგად მცირდება თუ არა მსხვერპლ ქალთა რაოდენობა. ღონისძიების დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. გენდერული თანასწორობის მექანიზმის გაძლიერების საკითხი ქვეყანაში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. ამიტომაც თემას ვრცელი დისკუსია მიეძღვნა, სადაც განიხილეს სახელმწიფოსა და დონორთა მხრიდან გენდერული თანასწორობის ინსტიტუციური გაძლიერების ხელშეწყობის მნიშვნელობა. ასევე მედიის როლი გენდერული ბალანსის, ოჯახში და ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციისა და დაცვის მექანიზმების გაძლიერების საკითხებში. პროექტი ხელს უწყობს საქართველოს აღმასრულებელ საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლებას, ეფექტიანად განახორციელონ გენდერული მეინსტრიმინგის საჯარო მართლობაში. ასეთი ტიპის ღონისძიებები უაღრესად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ ხდება ხოლმე მნიშვნელოვანი პრობლემების წინ წამოწევა, რომელსაც რა თქმა უნდა მთავრობა ყურადღებას აქცევს და შემდგომ ამ პრობლემების უკვე თარგმნა ხდება ხოლმე კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივაში თუ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ პრობლემებზე ვისაუბროთ, მეორეს მხრივ მედიის როლი არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რადგან ინფორმირებული მედია, რა თქმა უნდა, მეტად ინფორმირებულს გახდეს საზოგადოებას და გადასცემს იმ ზუსტ გზავნილებს, რომელიც შეეხება ქალთა და ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლას. შეხვედრაზე ასევე განიხილეს ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის, გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციების შესრულების, მშვიდობისა და უსაფრთხოების, გენდერული თანასწორობისა და ქალთა გაძლიერების 2018-2020 წლების სამოქმედო გეგმები. განხილვის პროცესში კი მონაწილეობას ხელისუფლების, საქართველოში ევროკავშირის დელეგაციის, საერთაშორისო ორგანიზაციების, სამოქალაქო სექტორისა და მედიის წარმომადგენლები იღებდნენ. მთავრობას პირველ რიგში ხედვა უნდა ქონდეს, მთავრობამ როგორც მას საერთაშორისო ინსტიტუტებმა დაავალეს, უნდა გააკეთოს იმ ძალისხმევის კოორდინაცია, რა ძალისხმევასაც ისწევს გენდერული თანასწორობის უზრუნველსაყოფად და ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის აღსაკვეთად. და დღევანდელი შეხვედრა ზუსტად ამას ემსახურება, რომ მთავრობამ აჩვენოს ხელისუფლებების დამცველებს, ექსპერტებს, თუ როგორ ხდება ეს კოორდინაცია, როგორ მუშაობს მთავრობა, რა პრიორიტეტები და რა გეგმა აქვს მთავრობას ამასთან დაკავშირებით. პროექტი, რომლის ფარგლებშიც აღნიშნული დისკუსია გაიმართა ევროკავშირმა გენდერული თანასწორობის უწყებათა შორისი კომისიის მხარდასაჭერად 2017 წლის ოქტომბერში დაიწყო და 2019 წლის მაისში დასრულდება. ეს ყველაფერი კი ემსახურება ქვეყანაში გენდერული ბალანსის დამყარებასა და ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციას. გრძელდება მნიშვნელოვანი ნარატივის არეალში დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები ვადაგასულ პროდუქციას ნაგვის მანქანაში ყრიან. მოქალაქეები ითხოვენ სურსათი გაჭირებულ ხალხს დაურიგონ ან მიუსაფარი ცხოველები გამოყვებონ, თუმცა ერთ-ერთი სუპერმარკეტის ქსელის განმარტებით საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა ამის შესაძლებლობას არ იძლევა. აქტუალური საკითხის განსახილველად და მსჯელობისთვის ფონდი დედის ხელები წარმომადგენელი თამარ დალაქიშვილი ნარატივით ორშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით თამარ, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ და ატყდა შეიძლება ითქვას არა მხოლოდ მედიაში, არამედ მოსახლეობაში მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა. სწორედ ამ მიმართულებით ეს არის თქვენი ინიციატივა, რომელიც ძალიან მახარებს, რომ ასე კარგად მოგვაწოდეთ და აუცილებლად უნდა გახდეს ცხადია ჩვენთვის განსახილველი მედია სივრცეში. მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ბოლო მონაცემებით ეს უნდა აღნიშნოს, საქართველოში 459,619 ადამიანი სოციალურად დაუცველია და საარსებო შემწეობას იღებს. ეს არის ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, საიდან გამომდინარე და ალბათ გაგიჩნდათ ცხადია
მწვავედია ეს პროტესტი. ჰიპერმარკეტები ვადის ამოწურის მოტივით მზასაკვებს ყრიან. როდის გაგიჩნდათ სწორედ პროტესტის შეგრძნება ფაქტთან მიმართებაში თამარ და რა ღონისძიებებს მიმართეთ პირველ ეტაპზე? მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის და საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით დისკუსია და საუბარი ალბათ ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ, რომ სათანადო ყურადღება ამ თემას არ ეხება, თორე ალბათ აქამდეც უფრო დიდი საპროტესტო ტალღა უნდა ყოფილიყო, მე ვფიქრობ ამასთან დაკავშირებით. იცით, ამასთან ზოგადი ინფორმაცია ალბათ ყველას აქვს, მათ შორის სამთავრობო უწყებებსაც, მოქალაქეებსაც და ასე შემდეგ, რომ ეს არის პროცედურა, რომელიც ყოველდღიურად ხორციელდება და რომელსაც მოსახლეობის ყურადღების მიღმა რჩება და თქვენ სწორედ გაამახვილეთ ყურადღება ამაზე. დიახ, აი მე მაგალითად სოციალურ ქსელით გავრცელდა ესეთი უშუალოდ კადრები ამისი, დაფიქსირდა უშუალოდ აი თვალით დანახული კიდევ უფრო მძიმე აღმოჩნდა თვალით დანახვა იმისი, როგორ იყრება დიდი რაოდენობით სურსათი, მათ შორის პური და ასე შემდეგ და იქვე მოგეხსენება ჩვენს ქვეყანაში იმდენად ძიმეა სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა, რომ შესაძლებელია იქვე ახლო-მახლო იყოს ადამიანი ელემენტარულად, რომელიც ითხოვდეს დახმარებას. და ამის ფონზე თქვენ სწორედ აღნიშნეთ, როდესაც ქვეყანაში 9 მილიონამდე ფაქტიურად ყავს სოციალურად დაუცველი პირი, მე ვფიქრობ, სახელმწიფოს გარკვეული აქტიურობა არის საჭირო იმისთვის, რომ ეს საკითხი დადგეს პრიორიტეტული გახდეს და გარკვეული ღონისძიებები ჩატარდეს იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია ელემენტარულად ამდენი რაოდენობის საკვები ნაგვის უნაში ალბათ არ უნდა იყრებოდეს და თამარ, მიაწოდეთ პასუხისმგებელ პირებს ინფორმაცია, გქონდათ კომუნიკაცია? პირველი რაც იყო და ცოტა ემოციურად, ესე იგი, რაც პირველად იმოქმედა ზოგადად ამან რაც გავრცელდა, საკმაოდ ემოციური პოსტი მქონდა ამასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში. ძალიან ნათლად გამოხატული, სწორედ ეს პოსტი გახდა ინსპირაცია თქვენი მოწვევისათვის. დიახ, ანუ მე თვითონ ვეცადე, ჩემი ძალებით, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება მეტი ორგანიზაციისთვის თუ უწყებისთვის მიმემართა, გავრცელებულიყო ეს მაქსიმალურად კაცრავად. მქონდა მცდელობა დავკავშირებოდი მედია საშუალებებსაც და ძალიან მადლობა. დიახ, და როგორი რეაქცია ჰქონდა მედიას? სხვათა შორის გამოხმაურება ბევრისგან არ ყოფილა, თუმცა ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენგან იყო ესეთი მე არ ყოფილა აქამდე თქვენი ძალიან აქტიური მაყურებელი, მაგრამ ამის შემდეგ აუცილებლად არ გამოვტევებ გადაცემას. აი, თამარ, ამით მაწყენინეთ, თუმცა ამიერიდან აუცილებლად გამოვასწორებთ ამ შეცდომას. ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე შესაძლოა რაღაცა მესმის. ამის საშუალება არ ონლაინ ვერსიას შესაბამისად ონლაინით შეგიძლიათ თვალი ადევნოთ, ამიერიდან გადავამოწმებ შედეგებს. ისე რომ ეს ძალიან მენიშნა, რომ არსებობს ტელევიზია, რომელიც ამ თემას გვერდით არ ჩაულის და ძალიან მისასალმებელია, ძალიან სასიამოვნოა. ვუდგებით ყველა საკითხს, რომელიც მნიშვნელოვანია. სად არის გამოსავალი და რა ქმედითი ღონისძიებები უნდა გატარდეს თქვენი გადმოსახედიდან პირველ რიგში თამარ? აი, იცით რა არის, სანამ მე ამ პასუხსახებს მივიღებდი ამ კომპეტენტური, ასე ვთქვათ, პირებისგან, ზოგადად არ მიყვარს დიდი ხანი მოცდა, შეიძლება ეს გარკვეულწილად საქმეს სწრაფად უნდა გაკეთდეს. მაგრამ მე მიყვარს რაღაცის ჩემით, ასე ვთქვათ, მივიდე რაღაც დასკვნამდე და დავინტერესდი საერთაშორისო გამოცდილებით და ასე შემდეგ ამ კუთხით. აღმოჩნდა, რომ ევროპის მთელი ქვეყნებში ეს საკითხი მეტნაკლებად მოგვარებულია. არც არანაირად, ესე იგი, ამ რაოდენობის საკვები პროდუქტი ლიკვიდაცია არ ხდება, იმიტომ რომ საგადასახადო კოდექსი ითვალისწინებს იმ შეღავათებს, იმ საჭირო შეღავათებს, რომელიც ბიზნესის წარმომადგენლებს ეძლევათ იმისთვის, რომ მათ თამამად თუნდაც ქველმოქმედებას მოახმარონ ეს ყველაფერი და გეთანხმებით თამარ. ამის სამწუხაროდ, როგორც აღმოჩნდა, ამის რეგულაცია ჩვენთან არ არსებობს იმ დონეზე, რომ ბიზნესის წარმომადგენლობას შეძლოს. კი ბატონო, ჰიპერმარკეტები ნაგავში გადაყრილი საკვები პროდუქტების შესახებ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურს აწვდიან, ამგვარად ისინი სავალდებულო გადასახადს აღარ იხდიან. რამდენად რეალურია თქვენი
გადმოსახედიდან ამ პრაქტიკის შეცვლა საქართველოში დღეს? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს კეთილი ნება რომ იყოს ამის შეცვლა, ნამდვილად არ არის, იცით რა, არც მარტივი არაფერი არ არის ზოგადად და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს, რომელსაც ყავს ამდენი რაოდენობის სოციალურად დაუცველი პირი და რომელიც შეიძლება ერთი შეხედვით ვთქვათ, რომ სახელმწიფო არ არის ვალდებული ჩაერიოს უხეშად კერძო სექტორის, თუნდაც გაუფუჭდეს ის რაოდენობა საკვების და ასე შემდეგ, ჩარევა უნდა იყოს მინიმალური ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ვფიქრობ, სახელმწიფომ, რადგანაც სოციალური პროგრამები, რომლებიც არსებობს, მოგეხსენებათ, არ მუშაობს ისე, როგორც საჭიროა, ყველანაირი რესურსი უნდა გამონახოს იმისთვის, რომ თუნდაც ამ გზებით რაღაცნაირად მოახდინოს საზოგადოების ამ ნაწილის ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა უკეთესი კეთილდღეობის. გაქვთ ახლა კომუნიკაციები, საინტერესოა მოსახლეობის მხარდაჭერა როგორია, სწორედ აი ამ ემოციურ აი თქვენ თუ ნახეთ ჩემი პოსტი, ალბათ შეატყობთ, რომ ძალიან დიდი არის პროტესტი მოსახლეობის მხრიდანაც, რომ რატომ იყრება, ნუ ბევრმა არ იცის დაუშვათ ის, რომ კანონმდებლობით გარკვეული შეზღუდვები არსებობს და ამის გამო ნუ სხვანაირად ვერ მოიქცევა ის ბიზნესის წარმომადგენელი კომპანიები, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ საკითხის მოგვარებას ყველა ერთხმად მიიჩნევს ძალიან და ზოგადად ამ თემას მეც ვფიქრობ და ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ძალიან საჭიროა თემა არის და ჩვენი ქვეყნისთვის ამ საკითხის უგულებელყოფა ან არასათანადო ყურადღება, მე ვფიქრობ, გადადის მარტივად რო ვთქვათ, გულგრილობაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ამას უნდა მიეცეს სათანადო ყურადღება და ზოგადად იცით ამ თემის ირგვლივ რო ტრიალებდი მე ბევრი თემას დაკავშირებულ თემას შევეჩეხე, ასე ვთქვათ და კიდევ სხვა განშტოებებიც მოყვა. კი ბატონო, აი ერთ-ერთი ცნება ასეთი არსებობს კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა. ცხადია. რომელიც საკმაოდ აქტუალურია დღევანდელობაში და ჩვენი ძალიან ბევრი ბიზნესი მიმართავს. კი ბატონო, ბევრი ბიზნესი მიმართავს და ზოგადად მათი იმიჯისთვის, მათი წარმატებისთვის ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ მე პიარის კუთხითაც მუშაობ დღემდე და მიმუშავია და ვიცი რომ ეს უბრალოდ რეკლამა რომ მე კარგი ვარ და გამორჩევი სხვებისგან უკვე აღარ მუშაობს დიდი ხანია. ამიტომ რაღაცა სხვა აქტივობები არის საჭირო, რომელიც მით უმეტეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან სასარგებლო შეიძლება აღმოჩნდეს და ზოგადად კომპანია მაშინ არის ძლიერი, როდესაც იგი არ უგულებელყოფს ასეთ საკითხებს და პასუხისმგებლობას. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ არის სამი ძირითადი მოთამაშე, რომელიც არ შეიძლება განვიხილოთ ცალ-ცალკე. ეს არის სახელმწიფო, ეს არის კერძო სექტორი და რა თქმა უნდა საზოგადოება. თუ პირველი იმპულსი, პირველი ასე ვთქვათ, სიგნალი საზოგადოებისგან, ეხლა როგორც მე რიგითმა მოქალაქემ ამ შემთხვევაში გამიშდა პროტესტი და გამოვხატე და არ თქვი ის დაუშვათ მარტივად რომ ვთქვათ, რომ ნუ აი ეს ვიღაცის მოსაგვარებელია და ნუ კარგია რომ მოგვარდეს და გავიარე ასე შემდეგ არ ჩაუარეთ ამ პრობლემას. ეს არის უკვე ჩემი პასუხისმგებლობა. ანალოგიურად უნდა იყოს ალბათ მთლიანობაში პასუხისმგებლობა საზოგადოების. მოსახლეობის მხარდაჭერა და საზოგადოების არის, იცით, უბრალოდ არ იციან რა გზებს მიმართონ, როგორ და თქვენ ამის მობილიზებას ახდენთ. სატელევიზიო პლატფორმაც დაგეთმოთ. ძალიან კარგი იქნება შედეგიანად თუ დავიწყებთ ამ საუბარს და შემდეგ კიდევ გავაგრძელებთ. ცხადია, ქალების ნარატივის სერიალში არა მხოლოდ ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ ამ მიმართულებებს. მე კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. ფონდი დედის ხელები. რა მნიშვნელოვან ღონისძიებებს ატარებთ ფონდის გარშემო? ფონდი დედის ხელები უკვე აქტიურად მონაწილეობს ქველმოქმედების კუთხით და საზოგადოების გარკვეული ნაწილი უკვე კარგად გვიცნობს სხვათა შორის ჩვენი ხანია რაც ორგანიზაცია არსებობს. ორგანიზაცია სულ რამდენიმე წელია რაც არსებობს, თუმცა აი აქტიურობის თვალსაზრისით უკვე გამოიკვეთა აქტიურობა ამ ბოლო წლის განმავლობაში. ჩვენ უკვე გარკვეული კონტაქტები გვაქვს კლინიკებთან და ასე შემდეგ სხვადასხვა ორგანიზაციებთან და ჩართულობა მეტია, ინფორმაციის გაზიარება მეტია და შესაბამისად ხალხის აქტივობაც შედარებით მოიმატა, მაგრამ
ჩვენ ამას წინათ ზუსტად მაისის თვეში ქონდა საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც მიძღვნილი იყო ჩვენი ბენეფიციარის ძირითადად ხშირ შემთხვევაში მოგმართავენ ადამიანები, რომელსაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, ძირითადად ბავშვებს ეხება ეს თემა და ყველანაირად ვცდილობთ მობილიზება გავუკეთოთ თანხებს იმისთვის, რომ კუნალობა, რომლის ჩატარებაც თავშოთ საქართველოში ვერ ხერხდება, თუნდაც მეზობელ ქვეყნებში. თქვენ ამის მობილიზებას ახერხებთ, საკმაოდ რთული საქმიანობით ხართ დაკავებული და ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს ატარებთ, მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე წელია რაც არსებობს ფონდი. სამომავლო გეგმებიც გექნებათ ფონდის გარშემო. კი ბატონო, სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, იცით რა, მე ვფიქრობ, ჩვენი სამომავლო გეგმებიც მჭიდრო კავშირში არის იმ ორგანიზაციების ჩათულობასთან, რომელიც ზოგადად განაპირობებს ალბათ ჩვენს წარმატებებს მომავალში, იმიტომ რომ თუ არ იქნება საზოგადოების აქტიურობა, ჩვენი ძირითადი მუშაობის პრინციპი ეფუძნება იმ თანხების მობილიზებას, რომ ჩვენ რაღაცა და იმ პასუხისმგებლობის ამაღლებას, იმ ცნობიერების ამაღლებას საზოგადოებაში, რომელიც მნიშვნელოვანი და რომელზეც დგას საერთოდ ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, თამარ, ჩვენ იმ პრობლემას, რომელიც თქვენ წამოჭერით, აუცილებლად მივადევნებთ თვალს სატელევიზიო პლატფორმასაც ცხადია დაუთმოთ და არაერთ ხის იქნებით ჩვენი სტუმარი შედეგიანად ცხადია. მადლობა თამარ დალაქიშვილი, ფონდი დედის ხელები წარმომადგენელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდებით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. 2018 წლის პირველ კვარტალში ყვითელ ოქროზე ფასმა მნიშვნელოვნად მოიმატა, რასაც როიტერის ინფორმაციით მეგან მარკლსა და მის ჯვრადღირებული ნივთების მიმართ სიყვარულს უკავშირებენ. სწორედ ყვითელი ოქროსგან არის დამზადებული ის ბეჭედი, რომლითაც პრინცმა ჰარიმ მეგანი დანიშნა. რის შემდეგაც საიუველირო მაღაზიებში, განსაკუთრებით კი დიდ ბრიტანეთში ოქროს ნივთებზე მოთხოვნა 30%-ით იმატა და შესაბამისად გაიზარდა ფასებიც. როგორც World Gold Council-ი აცხადებს, მსგავსი ბუმი საიუველირო მაღაზიებში 2009 წელსაც დაფიქსირდა. ინფორმაციისთვის, ბოლო 15 წელიწადია, რაც მომხმარებელთა უმეტესობა უპირატესობას ძირითადად თეთრ ოქროს ანიჭებს. ანუ მომხმარებელთა დაახლოებით 70-80% სწორედ თეთრ ოქროზე მოდიოდა, ხოლო ყვითელი ოქროთი დამზადებული სამკაულები მოძველებულად ითვლებოდა. თუმცა, ბოლო დროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე ტენდენცია შეიცვალა და ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ცვლილება დიდხანს შენარჩუნდება. მიუხედავად იმისა, რომ მეგან მარკლი უკვე ოფიციალურად არის ბრიტანეთის სამეფო ოჯახის წევრი, ჰერცოგინიას სტატუსის გათავისება ჯერ კიდევ წინ აქვს. ამ ყველაფერზე კი ელიზაბეთ მეორის ასისტენტი სამანტა კოენი ისრუნებს. 6 თვის მანძილზე ჰარის მეუღლეს ის სამეფო ეტიკეტში ასწავლის და მონარქების ტრადიციებსა და ვალდებულებებს გააცნობს. კოენი ბუკინგემის სასახლეში 2001 წლიდან მუშაობს. ცოტა ხნის წინ კი მსახიობი მორგან ფრიმენი სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულეს. გვახსოვს ფილმების სიცრუის ილუზია და ვადაგასული ბანდიტები გადასაღებ მოედანზე რამდენიმე მსახიობის თქმით ის მუდმივად ავიწროებდა მათ და უხერხულ კითხვებს უსვამდა. ამ ფაქტის გამო ფრიმენმა ბოდიშის მოხდა გადაწყვიტა, ბოდიშს ვუხდი ყველას, ვისაც დისკომფორტი შევუქმენი ან უნებლიეთ დავამცირე. ეს არასდროს ყოფილა ჩემი მიზანი, განაცხადა მსახიობმა. მისი თქმით ის არ განეკუთვნება იმ ადამიანების რიცხვს, ვისაც მოსწონს, რომ სხვებს უხერხულ მდგომარეობაში ამყოფებს და ამისი დამტკიცება შეუძლია ყველას, ვისაც მასთან უმუშავია. მერილ სტრიპი, ოპრა უინფრი, ნატალი პორტმანი, რის უიზერსპუნი, ნიკოლ კიდმანი, ეს არასრული ჩამონათვალია იმ 140 მსახიობის, პროდიუსერის თუ შოუ ბიზნესში მომუშავე ადამიანის, რომლებმაც მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოს ლიდერებს ღია წერილი გაუგზავნეს. ისტორიული ცვლილებები ქალებისთვის ამ კამპანიის ფარგლებში წერილს ხელი ჰოლივუდელების გარდა ჟურნალისტებმა და ყოფილმა პოლიტიკოსებმაც მოაწერეს. წერილში აღნიშნულია, რომ მსოფლიოში 130 მილიონი გოგო განათლების გარეშე რჩება, მილიარდზე მეც კი ბანკის ანგარიში არ აქვს. ხელმომწერები ხაზს უსვამენ იმასაც, რომ ყოველდღიურად 39,000 არასრულწლოვანი დგება იძულებითი ქორწინების საფრთხის ქვეშ. გარდა ამისა აღნიშნულია, რომ მსოფლიოს ყველა წერტილში ერთი და იგივე სამუშაოსთვის ქალებს იმაზე გაცილებით ნაკლებს უხდიან ვიდრე კაცებს. გეებისა და ლესბოსელების ალიანსმა ცილის წამების წინააღმდეგ ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა, რომელიც ჰოლივუდის კინოინდუსტრიაში LGBT თემის წარმომადგენლების მონაწილეობას აანალიზებს. ორგანიზაცია აცხადებს, რომ 2017 წელს ფილმებში არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის წარმომადგენლების პერსონაჟების რიცხვმა საგრძნობლად იკლო. 2016 წლის ანგარიშით გეი და ლესბოსელი ადამიანები გამოსვლილ ფილმებში 18,4%-ში იყვნენ, ხოლო 2017 წელს 12,8%-ში. გლაადში აცხადებენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში 18-დან 34 წლამდე
40% და 35-დან 51 წლამდე 12% ადამიანებისა LGBT თემს მიეკუთვნებიან. თუ ჰოლივუდს სურს, რომ ამ აუდიტორიამ ბილეთები იყიდოს, მან აუცილებლად უნდა შექმნას ისტორიები, რომელიც კავშირშია ამ ადამიანების სამყაროსთან აღნიშნავენ ორგანიზაციაში. და ახალი იდეა მნიშვნელოვანი მიმართულება გადაცემის პირველ ბლოკში დაწყებულ თემას მორიგ სტუმართან ერთად რამდენიმე წამში ვაგრძელებთ კრეატიული მიმართულებებით დაგველოდეთ. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეცახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1951 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველის სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოში ზუსტად 94,242 ლარის ხაჭაპური, ლობიანი, ღვეზელი და ფუნთუშა ნაგავში გადაყარეს. 2017 წლის აპრილიდან 12 თვის განმავლობაში გადაყრილი საკვების რაოდენობისა და ფასების შესახებ ინფორმაცია ბათუმელებს შემოსავლების სამსახურმა მიაწოდა. რატომ არ იზიარებენ ქართული სუპერმარკეტების სხვა ქვეყნების ბიზნესის პრაქტიკას და რა გამოსავალი არსებობს? იდეით და საინტერესო ნარატივით პროფესიონალი შეფმზარეული თეკუნა გაჩეჩილაძე მორიგად სტუმრობს გადაცემას. თეკუნა, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი აურის, რომელიც ყოველთვის თანდაგვ გაქვთ და დღესაც მოგვიტანეთ სტუდიაში. განწყობა გვაქვს არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იდეაა და ძალიან კრეატიული მიმართულება, როგორც გჩვევიათ თქვენ ზოგადად სამუშაო არეალში. დღესაც უნდა განვიხილოთ. ევროპის ქვეყნებში ცნობილი ჰიპერმარკეტების დიდი ნაწილი მზა საკვები პროდუქტების ვარგისიანობის ვადის გასვლამდე სპეციალურ ფასდაკლებებს აცხადებენ. ვიცით ჩვენ ეს ევროპული მაგალითები განვიხილეთ კიდეც გადაცემის პირველ ბლოკში. ან საკვებს სოციალურად დაუცველ ჯგუფებს ორგანიზებულად აწვიან. რატომ არ ვითვალისწინებთ ამ პრაქტიკას საქართველოში ჩვენ? რას გულისხმობს თეკუნას იდეა ფუდბანკი და როგორია მსოფლიო მაგალითები თქვენი დაკვირვებით? აქედან დავიწყოთ. სასიამოვნოა კიდევ ერთხელ აქ შენთან სტუმრობა. ეს იდეა უკვე 60-იან წლებში დაიწყო, ფუდბანკის იდეა ამერიკაში, ევროპა ცოტა მოგვიანებით შეუერთდა, მაგრამ დღეს გარდა იმისა, რომ ამდენ ხალხს უჭირს, ძალიან დიდი პრობლემა არის food waste-ის, იმ საჭმლის განადგურების ასევე და დღეს ეს ხალხი უკვე განსაკუთრებით შეფები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ რაღაცა უნდა გაკეთდეს. ეს ფუდბანკი ზუსტად ემსახურება, როგორი პრინციპია, იცით, ემსახურება კოლექციას, იღებს ყველა სხვადასხვა ორგანიზაციიდან, ეს იქნება რესტორანი, სუპერმარკეტი, კომპანიები, წარმოებლები, ასევე აგროვებს, ასაწყობებს, ასე ვთქვათ, დიდ საწყობში, გადის მერე ეს ლაბორატორიულ შემოწმებას აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კომპანია თავს იკავებს, იმიტომ რომ ეშინია, რომ მერე ვინმე რამეს რომ მოუვიდეს, ვინმე რომ უჩივლოს და ამიტომ ეს ძალიან დიდი თავის ტკივილია განსაკუთრებით საქართველოში. და მხოლოდ ამის მერე ანაწილებს უკვე იმ ადგილას, იმ ხალხთან, ვისაც ეს სჭირდება. ეს იქნება თავშესაფარები თუ მათ მიერ ორგანიზებული, ასე ვთქვათ, როგორია მზაობა სწორედ ამ ბიზნესებისთან თუ გქონდათ კომუნიკაცია, თუ არიან დაინტერესებული ამ მიმართულებით და რამდენად ხარჯიანია ლაბორატორია თუნდაც? ხარჯიანია და მე ჩვენ შეხვედრებით
საუბარები ქონდა ბიზნესთან, ჩემ კოლეგებთან და ყველას უნდა, რა თქმა უნდა, ყველას უნდა, იმიტომ რომ ყველასთვის ეს გარდა იმისა, რომ თავის ტკივილია, ასევე არის ხარჯი. მაგრამ ამ ხარჯს მხოლოდ მაშინ მოევლება თუ რა თქმა უნდა კანონმდებლობა შეიცვლება და როგორც ამერიკაში ეს tax deductible როგორც კი გახდა, ეს ზუსტად 300%-ით გაიზარდა ეს donation-ები. ანუ ეს პირველი რაც არის, უნდა იყოს ეს სახელმწიფოს მზაობა ამისთვის, რომ ცვლილებები შეიტანოს კანონმდებლობაში და შემდგომ უკვე კომპანიების. მაგრამ მაინც აი ესე მარტივად ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, წარმოიდგინეთ თქვენ მიდიხართ რესტორანში, უკვეთავ და ქართული სუფრა ყველამ ვიცით, მაგრამ თქვენც როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს, რო გეცოდინებათ, რომ ის საკვები კი არ გადაიყრება და თუნდაც ღორებს კი არ მოხმარდება, ის გადამუშავდება და მერე მიეწოდება იმ ხალხს, ვისაც ეს ჭირდება. თქვენ თვითონაც შეგიძლიათ ყოველი თქვენი შეკვეთით უკვე წვლილი შეიტანოთ. სინდისის ქეჯნა კი არ გექნება და სულ იმაზე ფიქრი, რომ აი ეს საჭმელი, ეს ამდენი საჭმელი სად მიდის. პირიქით, უფრო კარგად და უფრო ხალისიანად შეუკვეთავთ, ასე ვთქვათ და თქვენ წვლილს შეიტანთ აი ამ დიდ პროექტში. თქვენ რატომ გაგიჩნდათ ფუდბანკის შექმნის მოტივაცია და როდის გაგიჩნდათ ამერიკაში 1960 წლიდან? მე გამიჩნდა შარშან, მას შემდეგ რაც აი ჩემთვის ფუდბანკთან აუცილებლად უნდა არსებობდეს რესტორანს დავარქმევ მე, ანუ სასადილო იმ ხალხისთვის, ვისაც არ აქვს შემოსავალი, განურჩევლად მისი სტატუსისა, ანუ იმიტომ რომ თქვა არის ეს უფასო სასადილოები, მაგრამ იქ მოხვედრა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ძალიან მკაცრი ისინი უნდა გაიარო და აი ამისი პრაქტიკა არის ზუსტად მასიმო ბოტურა, ერთ-ერთი იტალიელი ძალიან ცნობილი შეფია და მან 2016 წელს პირველად ეს რაფატორიო გააკეთა, შექმნა ესეთი კომპანია Food for Soul, რომელიც ზუსტად ამაზე მუშაობს. ისინი იღებენ საკვებს რესტორნებიდან, სხვადასხვა სუპერმარკეტებიდან, ამუშავებენ და ანუ აკეთებენ ძალიან კარგ საკვებს იმ ხალხისთვის, ვისაც რა თქმა უნდა იმნიც არ აქვს ამის შესაძლებლობა. და პლუს გარდა იმისა, რომ ეს ისინი ამას მიირთმევენ, ეს ყველაფერი ხდება რაღაცა ლამაზ გარემოში და ანუ იმ ადამიანებს ამ ღირსებას უღდგენს, იმიტომ ეს ყოველდღიური კომუნიკაცია, ანუ ძალიან კარგი პროექტი არის და თვითონ ვინც იქ მუშაობს 90% არის ვოლონტირები არიან, ანუ რესტორნის შეფები, მომსახურე პერსონალი, თვითონ ვინც იქ მიირთმევს, ისინიც მუშაობენ. ანუ ეს რაღაც ისეთი შეკრული გუნდია და ძალიან კარგი მაგალითებისთვისაც დაგჭირდება ალბათ კამპანიები, ეს არის. და ზუსტად აი ამ ჩვენ ახლა მოლაპარაკება მართავ ზუსტად მასიმოსთან ამ კომპანიასთან და ისინი ზაობა გამოთქვეს, რა თქმა უნდა თუ ჩვენი მხრიდან იქნება ხელშეწყობა, რომ ჩამოვიდნენ და მსგავსი მოდელი გააკეთონ აქ და მე ვფიქრობ, რომ ეს დაუბრუნდეთ საკვების უსაფრთხოებას ისევ ლაბორატორიას. სწორედ ლაბორატორიის შექმნის კუთხით თუ ითქმება ნაბიჯები და ეს არის თუ არა ხარჯიანი მე ვიგულისხმევ სწორედ ეს მიმართულება. ანუ ეს ამისი აწყობა არის ძალიან რთული, პირველი ხარჯი უნდა გაიწიოს და მე იმდენად ანუ უკვე დიდი ხარჯი აღარ ექნება. აქ არის აუცილებელი სახელმწიფოს ჩართულობა. აუცილებელი, იმიტომ რომ ან დიდი ესეთი კერძო ბიზნესების, თუნდაც აი სუპერმარკეტების ქსელების, დიდი რესტორნების, სასტუმროების, იმიტომ რომ ეს ყველასთვის გარდა იმისა, რომ პრობლემა არის, ჩემთვის მაგალითად ძალიან მტკივნეულია საჭმლის გადაყრა. აი ძალიან აი ეს პატარა რაღაცა რაც იყრება, არის აი იმის ტოლფასი. ამიტომ და მე დარწმუნებული ვარ, ყველა რესტორნის მეპატრონეს და ზარეულს განსაკუთრებთან თუ გქონდათ კომუნიკაცია სწორედ ამ არა, ეს მე მგონი ეს უკვე იურისტი უკვე რო ჩვენ პროექტს რომ მოვამზადებთ, მე უკვე კონკრეტულად იურისტებთან უნდა დავსხდეთ და აი მე მითხრეს რომ უკვე არის ინიციატივები რომ პარლამენტში შევიდეს ეს კანონი და რაღაც ცვლილებები მოხდეს. დღეს რა ეტაპზეა პროექტი? აი ცალსახად თქვათ უკვე ვიცით რომ მოლაპარაკებები მიდის, აი ზუსტად თვის ბოლოს მივდივარ რიმინიში ფესტივალზე, სადაც პირადად გავიცნობ უკვე მასიმოს და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჩამოვიყვანო აქ და აი თვითონ დანერგოს ეს ის. ანუ ძალიან ახლოს არის. ყველაფერი კარგად წავიდა, ჩვენი სახელმწიფო თუ ჩაერთო, ქალაქის მერია თუ ჩაერთო, ანუ ეს ყველაფერი ბევრად უფრო სწრაფად წავა. შემოსავლების თუ შეგვიწყო ხელი. ეს ცოტა უფრო დიდი ხანგრძლივი პროექტია, ესე მარტივად ეს ორ თვეში არ გადაწყდება. დაახლოებით რა ვადებს უყურებს? ნუ სავარაუდოდ ალბათ შეიძლება ეს ცვლილებები ნელ-ნელა უნდა შევიდეს პარლამენტში და ალბათ 6 თვე, 8 თვე, მაგრამ მე მინდა რომ ეს უფრო სანამდე ეს კანონი ჩემო მანამდე მოსახერხებელია ამის გაკეთება, იმიტომ რომ რეალურად ეს ჩვენ მაინც ვიხდით ამის ფულს, მაინც ვბეგრავთ და მაინც ვყრით.
და არ გადავყრით მაინც, ანუ ის როგორც აღნიშნეთ, კერძო სექტორი მზად არის თანამშრომლობაზე, მოდის, ბუნებრივია მათთვის არის ძალიან კარგი ხაზი, ძალიან კრეატიული მიმართულება თქვენს მიერ შექმნილი, რომლის პრაქტიკაც გვაქვს მსოფლიოში და აუცილებლად იქნება ძალიან კეთილი საქმე თუ დაინერგება საქართველოში. აუცილებლად მოვიკითხავთ ცხადია მიმდინარეობას პროექტის, უღრმესი მადლობა სწორედ ამ კრეატივისთვის და მიმართულებისთვის, სხვა დანარჩენთან ერთად, როგორც ყოველთვის თეკუნა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამოყოფისთვის. თეკუნა გაჩეჩილაძე, პროფესიონალი შეფ, მზარეული მორიგად სტუმრობდა კრეატივით და მნიშვნელოვანი საკითხით. ქალების ნარატივის არეალს აუცილებლად მოვიკითხავთ ამ მნიშვნელოვანი საქმის შედეგებს, რა თქმა უნდა, გადადგმულ ნაბიჯებს და განვიხილავთ ქალების ნარატივის არეალში. ასეთი იყო შაბათის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე. მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით თექველოდით.